კორეელზე დაოჯახება ავტომატურად არ გაძლევს მოქალაქეობას. არ ვიცი ჩვენთან როგორ არის საქართველოში, არ ვიცი როგორ არის ევროპაში და ასე შემდეგ, მაგრამ პირდაპირ მოქალაქეობას მე სადაც ვიცი, ბევრ ქვეყანაში არ იძლევიან, რაღაცა პროცესები არის გასავლელი. კორეაშიც ანალოგიურად არის. კორეაში არსებობს სპეციალური ვიზა, რომელსაც ქვია ქორწინების ვიზა და ბინადრობის ვიზას ძალიან გავს. ამ ქორწინების ვიზით შეგიძლია მუშაობა, ჩვეულებრივად ხარ, ერთ-ერთი ხმის მიცემის უფლება არ აქვს და შენი პასპორტი გაქვს ორიგინალი, რომელი ქვეყნის მოქალაქეც ხარ. პასპორტი, მოქალაქეობა შენი ქვეყნის გაქვს და ბინადარი ხარ კორეის, ესეთ რაღაცა იმას ღებულობ. მე შვილი რო გეყოლება ამ ვიზას ხანგრძლივი და ხანგრძლივი უფრო დიდი ვადით გაძლევენ. თავიდან ყველა ერთ წელში გიწევს ამ ვიზის განახლება. მე ბავშვი როცა ყავს, მე 3 წელს, 4 წელს რაღაცა უფრო დიდი ყველაზე სწრაფი არის ქორწინების შემთხვევაში, თორე აქ უნივერსიტეტი დამთავრებულ და აქ რაღაცა მოთხოვნები ძალიან მაღალია მოქალაქეობამდე რომ მიხვიდე და კაი ხანი უნდა წლები.